დაბალი და შქერმრავალი ყმიანი მოსამართლე და მოწყალე მორჭმული განგებიანი თითმეომარი უებრო კვლა მოუბარი წყლიანი სხვა ძი არის ამერისა მართო დემარტოას სუფლისა ნათო სისეცა და დასუ მართმის თავშო და წავის გული გული ბადასუ ძინი ხავს სისეცა ერთ დღეს მეფე ვაზირებს უხმოდა თავისი გულის ნადები გაანდო მე გარდასრულ ვარსიბერემ ჭირჭირთა უფრო ძნელია დღეს არა ხვალე მოკვდები სოფელი ასრე მქმნელია რაღაა იგი სინათლე რასაც ახლავს ვნელია ჩემი ძე დავსვა ხელმწიფე ჯდამზე საწუნელია ვეზირებმა მოახსენეს მეფეო რად ბრძანი ქველიბერობა ვარდი გახმეს ეგრეც აქ მართებს მისი ვეჯერობა მისივე მეტოდ ყვავის სული და ტურფა ფერობა ვარესა მცხრალსა ვარსკვლავ მან კადრას წერო მაგას რა უზანებ მეფეო ვერ ვარდი არ დაქჩნობია თქვენი თათბირი ავიცა სხვისი ტარდის ამ შობი ახმდა განაღამსა საქმნილად რასა თქვენ გულს დაგმობია შობ ძამას მიეთ მეფობა მის გამზე შენაფლობია თუთ საქარია ხელმწიფე მართისა და რა ბადია არ გათნევ თითის მეფობა უთქვენ თითქმის ყლადია შუქთა მის თემს საქმეცა ისი მზე განაცხადია ლევი ლოპისა სწორია ძუ იყო თუნდა ხოდია როსტევანა მთელ სამეფოში ატყობინა თავისი სურვილი თინათინის გამეფების შესახებ არაბიც გასცაბრძანება დიდმა არაფაბსობელმა თინათი ჩემი ხელმწიფე დავსვი მე მისმა მშობელმა მან განანათლეს ყოველმან ით მზეებს შემამკობელმან მოდი დანახე ყოველ ჩემს მხრიდან ძესრი არაბნი ჯარი გამრავდა ხასისა ავთანდი იმზეს პასპეტი ლაშქრისა ბევრათ ასისა ვაზირი სოკრატ მოახლე მეფისა დასა დასისა მათ რომე დადგეს საჯდომ ქვეს ურქმელია ასისა მეფემ გამოიყვანა თინათინი თავისი ხელით დაადგა სამეფო გვირგვინი თავზე ხელს კი პარა მისცა სამეფო სამოსელი შემოსდა თინათინი ჩემი ყველა